შენი. დაიძრავე. ეს არის ყველაზე მაღალი ადგილი გურჯაანში, აი იმ ძეგლის გარდა. მადლობა მინდა მოგიხადო წინა ვიდეოს გამოხმაურებისთვის, დაგუგროვდა დაახლოებით 700 ლაიკი. და შემდეგ ჩელენჯს ხა წავიკითხავთ რა, მოკლედ რო ვთქვათ. ჩვენი პირველი ჩელენჯი იყო რა, გამოსულიყავით გურჯაანში ყველაზე მაღალ ადგილზე. მეორე ჩელენჯი კი არის, რომ შევიდეთ მაღაზიაში და ხმამაღალ დავეყიროთ ჩარლი კირკი. ცოტა კრინჯული ან რაღაცნაირია, მაგრამ ჩელენჯია და უნდა შევასრულოთ. ახლა კი წავედ. რამეს თუ იტყვის აქ? არავის არ ვიტყვი. წავალთ მაღაზიაში და დავუყურებთ ჩარლი კირკს. ეხლა კი სპის დავუტრებ და გავიგებთ ვის შეასრულებს ამ ჩელენჯს. ამან დაატრიალე ძმაო. დავა ეხა დავატრიალო და ვნახოთ ვინ ამოვა. ვაიმე. საბა. ამოვიდი მე. ამოვედი მე. რა ვქნათ ამა ძმაო, რა ვქნათ ამოვედი და წავედით ეხა შევასრულებთ. საბა შეასრულებს ამ მისიას. და არ ექცვიდა რომ გამოწერთ ახლა. ჩელენჯს თუ ვერ შევასრულებთ, ჭამთ წიწაკას. წარის. ხო, მწარეს. წავედით ახლა მეორე ჩელენჯის შესასრულებლად და თუ საბამ ვერ შეასრულა, ჭამს წარე წიწაკას. ჩარლი კირკი. დავიყიეთ აი ეს წიწაკები და ჩელენჯს თუ ვერ შევასრულებთ, მაგ შემთხვევაში ჩვენ ამას შევჭამთ. საბამ შეასრულა თავის ჩელენჯი, ამიტომაც არ ურწეს წიწაკის შეჭმა. ახლა კი გადავალთ შემდეგ ჩელენჯზე. შემდეგი ჩელენჯი არის, რომ შევიდეთ მაღაზიაში და სამლარად ვიყიდოთ წვენი, სამი ცალი. ჩემთვის, საბასთვის და ლაზარესთვის. წავედით. ესე იგი ვიყიდეთ ესენი სამი ლარი ჯამში თითოეულ ღირდა ლარი და დალექეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეხლა წავედით შემდეგი ჩელენჯი შევასრულოთ და ამას გავარკვევთ სპინით. ვინ შეასრულებს ამ ჩელენჯს. აი ეს ასე, დაგვჭირდა შესრულებელი მხოლოდ და მხოლოდ ორი ჩელენჯი. ეხლა გადავდივართ მეოთხეზე. ნუ ეს არის რაც არის. ამას იმედია არავინ არ გამოსცეს. მოკლედ, შემდეგი ჩელენჯი მდგომარეობს არში. უნდა გავაჩეროთ ვინმე უცნობი და უნდა გამოვაწერინოთ ჩვენი არხი. ახლა კი ვნახოთ ვინ იზავს ამას. აუ ეხა კიდე მე არა ძმაო. მიდი, არა, არა, არა. აჰა, საბა, კვლავ. გილოცავ? მე მაქვს ერთი შემოთავაზება. გისმენ? 10 ერთიდან 10-მდე სპის დავატრიალებთ და შევჭამდეთ წიწაკას ამ ჩელენჯის ნაცვლად. როგორ? გარნ გვიმარტე? მოკლედ, ერთიდან 10-მდე სპის ჩავწერთ ერთიდან 10-მდე და რამდენი ციფრიც ამოვა, იმდენ წიწაკას შევჭამ ამ ჩელენჯის ნაცვლად. არა. მოდი მაშინ. კაი შემოთავაზება. არა, კარგი შემოთავაზებაა, მაგრამ მოდი 3-დან 10-მდე. კარგი. სამი უიჭველი იყოს. კარგი. კარგი. იყოს. დავატრიალოთ, დავატრიალოთ. დამიჭერე, დამიჭერე. დავატრიალოთ. გონი ვიღაცას გაუწევს. სამი ამოვიდეს კი ხვეწები რა. გამოწერთ ახლა დალაიქეთ ვიდეო, სანამ ხას სპინს აკეთებს. უათია? არ ვიცი. დაუთრით მაგას. არ მგონია ზუსტად 10 ამოვიდეს ამიტომ. ორი წუთით აბა, ორი წუთით. აჰა. და ეხლა დავატრიალოთ. ხო. დავაი. ტრიალდება. აუ გეხვეწები. თხუ, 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 თხუ. გადადი. 9 ცალი. 9 ცალი წიწაკა. შეუძლებელია. არის, არის. შეუძლებელია. კაი, საბას მოუწევს რა ვქნა? 9 ცალი რა ვქნა? წაკის ჭამა. ეს ასე. ახლა კი დაგიბრუნდებით ძალიან მალე. აჰა, როგორც იცით, ვასრულებთ უკვე ჩელენჯს, ოღონდ სხვანაირად. ამ ვაჟბატონმა თქვა, რომ ჩელენჯ შესრულება არ უნდა და ამიტომაც დავატრიალეთ სპინი. სპინმა კი ამოუგდო 9 წიწაკა და ახლა გიმრიელად შეექცევა. მიდი, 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 მიდი. დაგვანახე შენი ემოციები. მოდი. 9 არის საერთოდ. კი, 9 არის. კი არის. თუ არა დავამატებ. კაი დათვალეთ. დავიწყო, დავიწყო, ცოტა სწრაფად. ერთი, კარგია, მეორე, მალე. სწრაფად. ორი. სწრაფად. მალე, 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 მალე. სამი, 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 მალე. მიდი დრო. ოთხი. ეს დიდი იყო. ოთხი, ოთხი, მალე, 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 მალე. წითელი. მალე. ხუთი, პატარა იყო. მიდი, ექვსი, აჰა, დაგეცხრა. შვიდი. არა, არა, არის, არის. მიდი, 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 რვა. ცხრა, ერთი, აი, დიდი, აი, დიდი. დიდი შეჭამე, ბიჭო. ეგეც უნდა შეჭამო. რეაქცია. სულ დავა რა. ვერ შეასრულა სამამ, ამიტომ შემოგთავაზა ესეთი ჩელენჯი, რომ შეჭამდა 9 ცალ წიწაკას. მან შეჭამა და ცუდ მდგომარეობაშია ეხლა. ასე რომ ეხლა მოვიდა მეხუთე ჩელენჯის დრო და მე და გურიკას შორის იქნება არჩევანი, ვინ გააკეთებს ამ ჩელენჯს და ეხლა დავატრიალებთ წვინის და ვნახოთ როგორ იქნება საქმე. და მოვედი მე. გული მიგზნობს ცუდს. ესეთი შეთავაზება მაქვს რა, მეც. 3-დან 10 წიწაკამდე, ანუ 3-დან 10-მდე ჩავწეროთ სპინში და მაგდენი წიწაკა შევჭამ, რამდენიც ამოვა. ბაძავ. ბაძავ. არა, ძმა, თავიდან ეგ უნდა მეთქვა მე, მაგრამ საბა ამოვიდა. ემზადებოდი წინას და დადგმულია. კი. 1 2 ავიდა. დამეხა. რა იქნა? აა! რამდენი? აი, მოკვდები. დავა იმითი. ჭამეშვინი. ზანგი ხარ, ვერ შეჭამ. მე გამოსდინებას გეტყვით მეგობრებო. შენ ცოცხალი ხარ? რა ვიცი. რა ვიცი. მოდი. რა ვიცი, რა ვიცი. ბევრ დროს მოვიდა რა შეიძლება. ჭამე. ცრა, მიდი. მიდი, ცრა. 2 3. 1 კარგია. აი. 2. კარგი ხარ. ექოშინებს. ეს მგონია. მესამე. 4. 4, 5. მალე, 5 კარგი ხარ. 6. 7. მიდი. 8. 9. 1 მომას გამიჩე, მიდი. ანუ ცრა წაიჭო. მოიცა ხარ. თავი აგვიწია ჩემი. აგვინახე. ფუ, აღიბინებს. ფუ შენი. ე 12. გაყარა, 6 და 2-ია. კაი ძრავია, მაგრამ ბევრი ცილინდრი გაქვს და არ გამოვა. ობელე. აჰა, მეგობრებო, როგორც ჩანს, ვიდეოს ბოლოს მარტო ცოცხალი დავრჩი მე. ორივე ინც მაკაცები, გათიშულები არიან. გათიშულები. თან ორივეს ამოვიდა 9 წიწაკა. მოკლედ, დაგემშვიდობებით. მადლობას გიხდით. აუჩ. ეჭას. მოკლედ, დაგემშვიდობებით. მადლობას გიხდით ყურებისთვის, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. გაგვაპიარეთ. ნახვამდის.